Urgen Bagurianis Mitropolitis Serafimes da Patriarchis Mozgulis Dekanozit Arielis Shemdeg Sasuliero Sakmeebshi Saero Pirta Charevaze Ruis Urbnisis Mitropolitis Alaparakda. Sinodis Ganchinebidan Sam Dreshi Meupe Iobi Atskhadebs Rom Gadatsqotelabis Teksti Patriarchis Nebis Miukhedavat Shetsvales. Aks tu ara Adgili Tvitnebur Kmedebebs Sinodshi Es Araris Pirveli Shemtkhova Rotsats Sasuliero Pirebi Patriarchis Nebis Tsinaamdeg Mokmedeben. Amjrat Saubaria Gadatsqotelabaze Romelis ID Baratebs Ekheba. Sapatriarkhoshi Komentars Araketeben Paralelurat Kis Upro meti sasuliero piri saobrobs imaze rom episkoposebi khelisuflebis gavlenis kvesh moektsnen. Sadgheisot tsarmodgenili ID Baratis versia saftismetqvelo da saeklesio stavlebis mikhedvit ar aris antikristes bechedi da akidan gamomdinare am baratit sargebloba shesadzlebelia, magram radganats es sakitkhi itsvebs sazogadoebashi azrta svadasvaobas etkhobos sakartvelos mtavrobas tu aris shesadzlebeli dashvebul iknas alternativuli piradobis damadastureveli sashualebebi. Mitropolit Iobis mtkitsebit sinodis 5 ივლისის განჩინებაში ორი ნაწილი პატრიარქის ნების საწინააღმდეგოდ გაჩნდა. Მიტროპოლიტმა განჩინების მიღების პროცესზე საკვირაო ქადაგებისას ისაუბრა. Სინოდე იყო განაცხადებული კამათთან დაკავშირებით და ბოლოს ის ფორმულებთან დაგვარო. ოქში შეეძარა შემდეგი სიტუაცია. რომ აი დი ბარათი არ არის საკითხის ბეჭედი, მაგრამ რა თავში დაასრულა საპატრიარქოში მიტროპოლიტის ქადაგებაზე ოფიციალურ კომენტარს არ აკეთებენ. იქ ამბობენ, რომ პატრიარქის და სინოდის ოფიციალური პოზიცია განჩინების ტექსშია ასახული. ახალი გარემოებების გაჩენა კი გაუგებარია. Უცნობია ეპისკოპოს საკრებულში მხოლოდ მიტროპოლიტი იობი აპროტესტებს განჩინებას თუ არა. თანამოაზრეები მას საპატრიარქოს გარეთ გამოუჩნდნენ. Როგორც მეუფე იობმა გუშინ საკვირაო ქადაგებაში განმარტა და მე ეჭვი არ მეპარება წინა წლის მაგალითის შემდეგ, იმიტომ რომ აშკარად გამოჩნდა პატრიარქი, როცა ასე ვთქვათ ღაღადებდა, რომ ვეტო დაადეთო ეპისკოპოსები გარკვეული როგორ მოიქცნენ ამ შემთხვევაში. დარწმუნებული ვარ, რომ სინოდის კრების შემდეგ ამ სიტყვებს ისინი ჩასვავდნენ შიგნით და ასე ვთქვათ აი ესეთ მანიპულაციით მოახდენდნენ, როგორც ითქოს ელექტრონული მართველობის კეთილად შეფასება. 5 ივლისის განჩინება ერთადერთი დოკუმენტი არ არის, რომელსაც საპატრიარქოში ურთიერთ საწინააღმდეგო შეფასებები მოჰყვა. 15 აპრილის ღამის არქიდიაკონმა დემეტრემ სააღდგომო ეპისტოლეს ორი აბზაცი არ წაიკითხა. ტექსტის ეს ნაწილი კაზინო შანგრილას და ბუდაბარს ეხებოდა. მაშინ არქიდიაკონის ეს ქმედება პირად ინიციატივად შეფასდა.